მოგესალმებით. გაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღევანდელი გაკვეთილი დაეთმობა აი ამ პატარა ჟაკეტის ქსოვას. აქ ჩვენ ვხედავთ რამდენიმე ჩვენთვის ახალ დეტალს. ეს არის რეგლანი, რომელსაც თანდათანობით გაჩვენებთ. აგრეთვე აი ეს ნაპირი, კანტი, ასე ვთქვათ, რომელიც არის ძალიან ლამაზი, ესე გამოიყურება. დღეს ჩვენ ვისწავლით აგრეთვე თვლების ამოყვანას. ვინახეთ თვლების ამოყვანას და განსხვავებული ნაქსოვის ექსოვას. წინა გაკვეთილზე ვისწავლეთ რეგლანის ერთი დეტალის მოქსოვა. ანუ ვნახეთ და მოგხსოვე ნიმუში, სადაც თვლები მოუმატე და გამოვიყვანე ისეთი ფორმა. დღეს კი ვისწავლით რეგლანის გამოყენებას უშუალოდ პრაქტიკაში. თქვენ ეკრანზე ხედავთ სქემას. ეს არის ის სქემა, რომლის მიხედვითაც უნდა მოიქსოვოს ჟაკეტი რეგლანის გამოყენებით. შეგახსენეთ, რეგლანი ეს არის ქსოვაში მეთოდი სახელოს გამოყვანის ნაკერების გარეშე. აქ არის მოყვანილი თვლების რაოდენობა მოზრდილი ადამიანისთვის. მე ავკრიფავ 10 თვალს კონკრეტის მოსაქსოვად, სახელოების მოსაქსოვად 5 თვალს და ასევე ზურგის მოსაქსოვად 10 თვალს. მოვიმარჯვოთ ჩხირები და აკვირდოთ. ერთი განაპირა თვალი. კუნკერდისთვის 5 თვალი. 1, 2, 3, 4. 1 თვალი რეგლანის ზოლი. შემდეგ სახელოსთვის 1, 2, 3, 4, 5, რეგლანის ზოლისთვის 1 თვალი. ზურგი 10 თვალი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. რეგლანის ზოლისთვის 1. მეკ სახელო 1, 2, 3, 4, 5. რეგლანის ზოლისთვის 1 და კონკერდის მარცხენა ნაწილის 10 თვალი. ანუ ჩემ შემთხვევაში 5 თვალი. 1, 2, 3, 4 და 5. განაპირა თვალი. გადავიტანთ განაპირა თვალს. პირველ რიგს მოვხსოვ უკუღმა თვლებით. ასე რიგის ბოლომდე. მოგხსოვე უკუღმა რიგი და ახლა ვწოვ ამ რიგს. იგი გადავიტანთ პირველ წყალს. ქსოვა იწყება გულმკერდის მხრიდან. ანუ ახლა ვწოვ მე მინიატურულ ჟაკეტს. 1, 2, 3, 4, 5. ნამატი, რეგლანის ზოლი, ნამატი. შემდეგ სახელო. 1, 2, 3, 4, 5. ნამატი, რეგლანის ზოლი, ნამატი. ზურგი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. ნამატი, რეგლანის ზოლი,
ნამატი. სახელო. 1 2 3 4 5. ნამატი, რეგლანის ზოლი, ნამატი. და გულმკერდის მარცხენა ნაწილი. 1 2 3 4 5. და განაპირა თვალი. მოვატრიალოთ. ყველა თვალს ვსოვთ უკულმად. ნამატსაც ვსოვთ უკულმად. აი, ხედავთ ნამატ თვალს, ვსოვთ უკულმად. ასე რიგის ბოლომდე. ვსოვი უკულმა მხარე და ვსოვ ისევ უკულმა მხარე. აი, ნიბედი ამ ნამატი რომ გავაკეთეთ, მოვქსოვე ეს ნამატი, ეხლა ისევ ვაკეთებ ახალ ნამატს. ანუ თვლები უნდა მოემატოს აქ. შემდეგ რეგლანის ზოლი, ანუ რეგლანის ზოლს ვეძახი აი ამ წაღმა თვალს. გამყოფი, ასე ვთქვათ, რომელიც ყოფს გულმკერდს სახელოსგან, სახელოს გურგისგან და ასე შემდეგ. გაცხადოთ გამოჩა ვალის მომატება. ღია ისე მოკლებს ისე, იმიტომ რომ ნახეთ, აი ეს ადგილი იყო, აქ უნდა მომემატებინა თვალი. აი, მივადეკით ისე ღია ადგილს, რეგლანის ზოლს, ნამატი, რეგლანის ზოლი. ეს არის ზურგი. ეს არის სახელოების ადგილები. ეს კიდე გულმკერდის. მომატრიალე და უკუმა მხარეს მოვქსოვ.
ეს არის ზურგის მხარე, ეს არის სახელი, ეს კიდე გუნდი. შემდეგ გასწავლით ამ დეტალების გამოცალკებებას. ანუ სახელოები წაეხსოვება, ზურგიც, კონკერტი და დაემსგავსება ჟაკეტი ჟაკეტს. მოგხსოვეთ ყველა ნაწილი. ეხლა მინდა მე, რომ ეს ნაწილები ერთმანეთს გადავაკერო. ამისათვის შემოვატრიალებ აი ესეთნაირად. გუგმა მხრიდან. მივიყვან პირისპირ ნაჭრებს. მოგხსოვე ნაჭრებს. კონკერტის, ზურგის დეტალი, კონკერტის და ზურგის დეტალი უნდა მივაკერო და სახელი. ვიღებთ ბიტნემს, გავუკეთ ამისივე ძაბს, მე აღიღე ძაფი ერთკეცად. ჩაგება ხდება ასეთნაირად. აი ამ ფლებში უნდა შევუყაროთ ნემსი. იგივე
ახლა სახელო. Tapi çalkılar tut. Nasıl olur şimdi? Bunlar kalmıyor. Ne yapıyor ki kalmıyor? Peki biriden. Ne? Ne yapıyor ki kalmıyor? Ასე გადავაგერებ მეორე მხარესაც. ია ორ ნაჯერს. Thank you.
როგორც ხედავთ, წავაგრძელებთ ხლები იმისათვის, რომ ღილებისთვის გავაკეთოთ პეტლები. შემდეგ უნდა დავყურო აქ 4 თვალი. არა, 4 თვალი არ მჭირდება. 2 თვალს დავყურავ. ამას მოგწოდ. და ვაკეთე ღილებისთვის სივრცე. უკუმა ვიდან ხო. ეს ხელი. რამდენი თვალიც დახურე? რამდენ თვალს მივუმატებ? 1 2 намотлет слова из этой и на третьего გამოვიდა ისეთი პატარა პეტლები.